მეგობრებო, ყველა სიხარული, ბედნიერება და კარგი განწყობა. ვიმყოფებით ნიუ მექსიკოს უსაზღვროდ ფართო ტერიტორიაზე. სივრცე, რომელიც არ თავდება და ახლა ფიქრობდი, პატარა ექსპერიმენტი მინდა გავაკეთო მეგობრებო. ცოტა თქვენც რო საინტერესო რო გახდა ჩვენი მოგზაურობა უფრო და უფრო, მინდა გაგიზიაროთ, უბრალოდ მე პირადად ხო ყოველთვის ვთვლით ხოლმე, რომ გადმოგცეთ ყოველის ფიქრები, შეგრძნებები. აი თავში მომივიდა, აი თქვენ ხო ჩემთან ერთად ხო მოგზაურობთ და თქვენც რო შეიძლება ეს ცნობა, რომელიც მძღოლს, ანუ ადამიანს, რომელიც აი ეს ცივცეში გამოდის, დადის და რა შეგრძნებით იმსჭვალება. უცნაური თემაა, ხო? მაგრამ ჩემი აზრით ახლა ავხსნი ამას ყველაფერს. ჯერმე ჩემ შეგრძნებებს ვიტყვი, მე რას ვაკეთებ? როგორ ფიქრობ და მე უკვე მინდა ჩაკითხოთ ექსპერიმენტში, აი თვითონ თქვენც ახლა ზიხართ აქ. ახლა ყველანი ხوار ზიხართ ასეთ თქვა მანქანაზე და ასე ხوار გიწევთ ასეთ სივრცეებში სიარული. უბრალოდ მაინტერესებს თქვენ რა შეგრძნებები შეგიყვოთ რა. ჯერ ჩემსაც ვიტყვი. ჩემი კოლეგების ასაც გამოვთქვამ რა. აი ახლა 5 საათი მოდივარ. აი წარმოიდგინეთ, კაციშვილი არ არის, ხო? და ერთადერთი უბრალოდ ნუ ვძნობ, რომ ადამიანის ხელია მოკიდებული, ვინაიდან გზაა გაყვანილი და მომენტებში აი ელექტროხაზებიც არის, მაგრამ ეს სივრცე რო აი თვითონ მარტო ხარ და ფიქრობ ამ ხელა დედამიწა და რა პატარა წერტილი ხარ შენ ამ დედამიწაზე. ეხლა ასეთი შეგრძნება თვითრინავიდანაც არის, მაგრამ თვითრინავი მაინც რაღაც თვითონ ზემოთ ახარ, ხო, ზემოდან უყურებ და გაუთავებელი შეგრძნება იმისა, რომ ეს სამყარო უზარმაზარი დიდია და დიდი და ჩვენ ხო დედამიწაზე რომ დავდივართ და ხო ძნო გონია რომ ჩვენ გარშემო ტრიალებს ყველაფერი, აი ამ სივრცეში რომ მოხდები და ამ უსასრულობაში რომ მიდიხარ, ეს უცბად იკარგება. ახლა საქართველოში თითქოს არ იგრძნობა, იმიტომ რომ მაინც ჩვენ პატარა ოპცია ქვეყანა ვართ და იქ თები რო არის, თითქოს უფრო რაღაც ჩაკეტილი ვითახარ, მაგრამ აი ერთხელ კი ჩანს ახლა თები, მაგრამ ძალიან შორს არის, აი ეს შორეული ის არის რა, ის რაღაც უცნობელად გძნობ ამას ყველაფერს რა. და წარმოიდგინეთ, აი სუ მიკვრის ხოლმე რა, აი მერამდეჯერ მათ რა თქმა მე, ახლა ჩვენ აი ესეთი ამხელა მანძილებს გავდივართ ასეთი მშვენიერი მანქანით, ჯერი კონდიციონერი სითბო, კომფორტი, კიდე კაი ტელეფონები და ინტერნეტის საშუალება გვაქვს, მაგრამ აი ყოველთვის მიკვრის ხოლმე და აი მატევის სემითავრა განშვალელი იმ ხალხის მიმართ, აი მის თუნდაც 60-80 წლის წინ ამ გზებზე იმ დანჯღეული ესეთი ძველებული მანქანები დრო დადიოდნენ, ხო? რამხელა ენთუზიაზმი და რამხელა ის უნდა ქონოდა ადამიანს, რომ აი ამხელა უსასრულო სივრცეები დაეფარა. ალბათ მაზუთიანებიც იყვნენ, ხო, ძველი მანქანები, მაგრამ იმ სიცხეში და ეხლა კაი ამინდია საშუალო, მაგრამ ზაფხულში აქ ხო საშინელება და მტვერი და ნუ რა ვიცი. და კიდევ ასეთი შეგრძნება, აი მიდიხარ ამ ტრამვაიზე, უცბად რაღაცა შენობა, აი პატარა სახლიც არ არის, რა ვიცი, და მე ფიქრობ რა უნდა ახლა რასაკეთებს, ან როგორ მოხდა რა უნდა ახლა ამ კაცს, აი რა უნდა და ახლა ფანჯები არა აქვს, მაგრამ ნუ თავითონზე ხო რაღაცას აკეთებ. მანქანა კიდევ პროგრესი იყო, მაგრამ აი ვინც ადამიანები 200-300 წლის წინ, ახლა აი ამხელა ტრამალებში ეს რა არის, ახლა კაფე არა, ხო? ფანტაჩერებული. ხო, ანუ ხო ეს უკვე თანამედროვე 20-იან წლებში, მე 20 საუკუნის ისო. ხო და რას ვიცით, ესე იგი ცხენებით, დროგებით, რა ვიცი, ფაიტონები ახარვილი და აი რომ მოდიოდა ეს ხალხი, წარმოიდგინეთ, ახლა
am teritoriaze, ხა ძაარი ყო გაყვანილი. ველები და მორელები ცავსია ეს მთელი ტერიტორიები. ესე იგი ისე უნდა დაე საჭმენი უნდა მოემარაგებინა წყალი. Da, bodișit, ha, ceva ai să-ți iei, magram, saci rău, taci, sadgar, pihari, vilma, jeba, kikmino, zan, șhamian, magvilma, muril, mada. Bodiha, da, bodiha, am teritoriul. Telefonul argac, anai, ca și argac, da, nu, drogita, etnita, am de mihan, eti, oci, o dat, kilomet, gaiuri, dimet, hoara. Da, modiha, da, modiha, roșeni, oci, ne bada, șeni. Ცნებები განახორციელო რა, შენი ფიქრები. ეხლა მე როგორ ვაკეთებ ახლა თქვენი ციტრო მე ძალიან ბევრ ციგნებს კითხულობ და კიდე კაი ეს აუდიო ციგნები არის და ამა ჩავთავხობი და უსმენ და უსმენ და ამით ვახავ ამ ასე თქვა დაბკურება თუ როგორ გითხრათ აი ამ სივრცის არტობის თუ ნობის გძნობას. Ega amodi, ai modi var ukve 2 saati da mankan ar shemkhvedria. Modi khar, modi khar, modi khar da nu. Ega. Tumza maits 21 saukune ro aris. Ais shishi ara gakro marto darchebi ra, magram maits momentebshi es mogivlis. Ragats eulobis shegzneba ro am samparoshi titkos ai marto khar. Zihar, ხო? Ეხლა ხო იცით რომ ზიხარ ეხლა მე პირადად ყოველ 2-3 საათში ჩერდები ხოლმე და ვარჯიშობ, მაგრამ არის ხოლმე მომენტები რომ გეჩქარება, ვერ ახერხებ ვარჯიშს და მე ვიცხებ ასე რაღაცებს, ან მთელი ის ამ აქ შემოშავებული. Ასე ჩავწევს კამს, ავდგები, დავჭნები, ავდგები, დავჭნები, ავდგები, დავჭნები და ერთი 10 მას ვაკეთებ ამ ვარჯიშს. Mere, ai să te vartișești pe statisticul vartișești pe zahe? Ai să te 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 vartișești pe zahe? Dacima, mușe, mere marșcina pe dacima, mușe, dacima, mușe, la magrașvili. Dar atcomdez, atcomebi, atcomebi, fiucer, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ფეხების გიმაგდება და რა თავია მოტივაცია მოგდის. ეხა ბევრს ეზარება ამის გაკეთება, მაგრამ მე ხო იცით ყოველთვის ვამბობ რომ მეგობრებო, არ დაეზაროთ, არ დაეზაროთ, იმიტომ რომ თუ დაეზარეთ, მე ორგანიზმი დუნდება და ხდება ზარმაცი და მე ხარ მოშვებული. Ერთი წუთი რაღაცაში იყავით რა. Როგორ არის ეს? სწორედ მე ესე ფორმაში დგები. მაგრამ ისე და ისე ვიწყება ანუსბერელი სივცე. თავითავად მე ძალიან ბევრჯერ მითქვას რომ მე ეწებ ფიქრებს იმ ფიქრებს უტრიალებ ხანიკიდან ხანაკიდან შეიძლება 5-ჯერ 10-ჯერ 20-ათი რავი ბევრჯერ ფიქრობ ნუ თავი ეს ფიქრები შედეგიანი იყოს არა მეგობრო მაგრამ ნუ ერთ ციტრით მაგარი საშუალება ვისაც არ ეზარება ფიქრი არ ეზარება სხვადასხვა საკითხების განხილვა აი ესეთი ადგილი ალბათ ძალიან კარგია. თუმცა მაინც ძალიან დამღლელია. ეხლა მეგობრებო, მე თავიდან რო თქვი წეღან, მოდი ეხლა მე ბევრს ლაპარაკობ. და ასეთი ექსპერიმენტი გავაკეთოთ და მე თქვენი აზრიც მაინტერესებს. წარმოიდგინეთ თვითონ შეხოდა, თვითონ ტესტირებას აკეთებ. თქვენ დაჭექით ბანკანაზე და აი 5-10 წუთი ხმის გამოუღებლად იარეთ აი ამ სივრცეში და რა შეცნება მოგივათ აი ეს მერე კომენტარებში გადმომეცით. თქვა თავისებური ვიდეოა, მაგრამ ნუ რაღაცა ახალი შემოვიტანეთ, ხო? და დაიწყეთ.
წავედით. 3 წუთი, 3-4 წუთი მე ხმას არ ამოვიღებ და თქვენ ტოვებთ თქვენ ფიქრებთან. ვარაუდოთ წინას არ გეუნებით, რომ არავინ არ შეგხვდებათ გზაზე.
მოვიდა ხო 5 წუთი. მეგობრებო, ვარ დაიღალეთ. რაღაც თავისებური ექსპერიმენტია, ხო და მაინტერესებს, აი, რა შეგძნებები დაგეუფლათ და რაზე ფიქრობთ. და წარმოიდგინეთ ძღოლები, აი ხა ტელეფონი და ეს რა არის ხო და კავშირი რა ქონდეს, რამხელა მანძილებს გადიან. ხა მე კერძოდ ახლა აი ამ ტერიტორიაზე უკვე მე-7 საათი მოვდივარ რა. Așa că acceptezi te 2 saati, magram foare că idei vici sva adgilebit. Oda. Rasom u begobro, ra vici, aba nahe, aba tkveni komentarebidan tkveni shekznebebi gamiziaret da me tkveni komentarebidan gamundinare meri aseti eksperimenti gavaketot imadis utabnoshi, imitoro ke khan kinizis khazi chans, no es tavitsavat gzakhvari adamias khan is ki, rakvia es elektrobozebi gadis. Da mai ți răgat simartovi de eulobiz noba arari, magram ce mi azrit? Da bună și romiti chiari, nevadici că tu îți simțebi a, îi cupru efecturi ikneba. Da, da uite, n-a xut, când da mu câte vor da gava că tot experimente, da igra picrebi mogi, da igra șeznebebi, șegip. Mai ți agerki niza gati, sis gati, da răgat cu cine opro, ise nito ara, ise arari robot. Ce a picrebuit fundul. Megobrebe, dacă am și dobebit, zogher ucnauri videobit, s-a ciruva. El o debit când comentarii. Omovan, s-a interesat videobit, am debit.